პაკე შევიშვი. მამერიდეთ ვანთებ. მიდი წაკარი. შეშობენ რო კანისტრა ვინ დადო იქ აიღე ბიჭო. რა გააკეთეთ ესა ბიჭო? არო! რა ქერიკო? მოგონიას აწვავენ ეს შობენ ხო? აღიშენებ მეორეს, ამიტომ რა იყო კაცო? მართალია, შენ რო იმის ამშენებელი იყო, ბაჟანიკები გამაიძახე. გუზგუზე! ბაჟანიკები გაურეკე ბიჭო. განადა. გაიცა ბიჭო, ისინი მაქვს თუ შტელები მაქვს. სადა გაქვს, სადა? სადა არის? ვაი ბიჭო, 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 ვაი, ვაი. თქვენა ერთი ჭალეთი მქონა რომ გამიწვეს. მოდი აქ, მოდი. დავატირე, ჰა? ვაიმე, ვაიმე. ეგ არის. აიმე. აიმე. მაგიდე. აიმე. დედა ეს გადაგიმართა ახლა? არ დაგიმართა კი არა დასახოცები ხართ. აიმე, დავრჩით მთელი უკვე უბონი ის გარეშე. კაცებს რა გიჭირთ, რაღაცას მაახერხებთ, მაგრამ მე და დედაჩემმა რა უნდა ვქნათ? ხო. აიმე. აი, აი. აიმე. ჰა? რა იყო? დედა! რა დედა? რა დედა? რა დედა? დედა ჩემი იყო ბიჭო უბორნიაში. რა? თქვენი დედა თქვენი აჰა. ვინ ამაფეთქა? მოგელამა. მე კი არა, ამან გაფეთქა ქალბატონი ეთერი, ეს იყო ეს? მე რა შუაში ვარ, მაროს ბრალია. მე დახმარება მინდოდა დედა, შეყვარებული კაცია და ვიფიქრე რომ სიყვარული კიდენა მსხველფს მაითხოვს და რა საკავეო. მე რაც უნდა ვიყო ამის სიყვარულის მსხვერპლი? თქვენი დედა ვატირე მე, თქვენი, ა? არა, უპარიაშიც ეხლა ამ რეზით უნდა ვიარო. გაუთვალისწინებელი შემთხვევა იყო ქალბატონი ეთერი. ხო, ეგრე იყო. გაუთვალისწინებელი შემთხვევა ხარ შენა კახეთში, ხო? არა, ესა განზრახ ჩადენილი ქმედება იყო. ციხეში უნდა ამოგალპოთ სულ ყველა. რა და ქალბატონო ეთერი, ქალბატონო გაჯით ეხლა აქედანა სულ ყველა მა. შაქარდე. არ გვინოდა ეხლა მა გაჩუმენა შენა, გამამივდაქა პომპიერო. უბარნია და რომანტიკა არ გამიგონია ერთადა მე. ახ, თქვენი. თქვენი. მარო, მალამო წამაიღე. გამამწვარი მაგ ყველაფერი. დედა, რაღაც საწყლად ძინავს ამას მოუგდეს ჩემი თავი, ა? ამხელა კაცი ესე უნდა ეძინოს თავის მშობლიურ სოფელში, ჰა? ესე საწყლად? რა მძინავს ბიჭო? რა მძინავს? მთელი ღამე თვალი არ მამიხუჭნია. ვაიმე. რა ვაიმე, ჯო ელეჟანკა ნორმალური მაინც გეყიდა, ხაფანგია, იო. სამჯერ მეკეცა წუხერა თლივ გამოვახციე მაქედანა, მაგედე დავატირე, ჩაიხურა გუდუსუნი, გამომაგლიჯა ყველაფერი, იო. ნუ პარიმენი არ იმსახურებდა მეც, მიხოსვე ნაცვალი, აბა. და შენზე არ იყო ეს გათვლილი. მაპატიები ხო ბოდიშ გიხდი შექმნილი მდგომარეობებით. ცალკე ტუალეტი დაგიწვი და ცალკე კიდე სითედრი. მაპატიე რა. სიდედრ გაპატიებ, გაიგე და აი უბორნიაი ვერა ძმაო, არა გამორიცხულია რა. არა და ბიჭო, ეხლა შენ წარმოიდგინე. ხო. მოხუცია გაიგე და ვერ ვიმეტებ გასაგდებათა. ხო, აბა. ხო თორე ვინ იწვებოდა აქ მაგას განახებდი შენა. წავიდეს ძმაო, რა უნდა იყოი? წავიდეს იმოდენა სახლია, გააკრა შპალერი, რაღაცა იქნება, გადავიდნენ მამწყნედ თავიდან ეგ შობელი სახლები. აბა თუ უყვარხარ მიხოს ვენაცვალე ძალიან და ვერ გელება, ხო? კარგი მოგელ ბიჭო, მაგაი რა უყვარს იცი? რა უყვარს? აი დილა მაროვი მომზადებული საუზმე. უსაქმურად რო იჯდეს ეგ ჩემის გადაგრეული. მაგაი თითითითზე არ დაუდი ახალგაზრდობაში, ეგ მე მკითხე. უყურე შენ. გოგიაც მაგან შაიწირა, მაგას კარგი აჰა. აი, ნახოთ. როდემდე გაიძლევს მარეულ ჩემოთა, გაიგე შენა. და როდემდე გაუძლებს კიდე დედამისა. ნახოთ ძმაო, აგერ მე და აგერ შენა, აგე ვნახოთ, დეველოდოთ. რას ამბობ მიხო? შენ არ აპირებს სახლში დაბრუნებას? რას იძახი შენ რომ იძახი, მაგი არ აქ არ გაიმეორე მეორედ. რავი, მაგი დედაცატერი რა. ეხლა სოფელ ხო არა ვალაპარაკებ, მაგრამ რა მიხო თავისი დედრი გააგდო. ხო, ეგეც არის ხო. არ გამოდის. ისევ მე წავალ. რა პრობლემაა, ჯო? მშვენიერი ვენახი მაქვს იქა რა, ობორნიაც კარგი მაქვს და ყველაფერი ვიქნები იქა. ვინ არის ეს ჭყიტაშვილები, ეს შობელძაღლები? სოფელში არ დატოვე ერთი უბორნია, ბიჭო. ყიზილბაშები არიან ეგ ჩემის გადაგრეულები. მიხო, კიდე ბოდიშს მოგიხდი. ჩემი ბრალია, ჩემი ბრალი. მე არ უნდა დამეჯერებია მაროსთვის, აბა? და თუ დაუჯერე ხო, მე უნდა დამეთო მე ის გულის ცეცხლი. აი მე. კოლა რო უტვინუო ეგ ვეღარ გავითვალისწინე მე, აბა? რა იცის მაგან ანტისახაზრო რეგულაციები? უტვინო. არა ძმაო, აქაც ვერ გავჩერდები. აი შენი რაღაცანაირი ლაპარაკიც ძალიან მიხრავს გულსა რა. წავალ ისე ვენახში, თუ დაინიშნეთ კონცერტები, დამირეკეთ ამოვალ. მიდი რაღაცეები ჩაალაგე გენო და გოდეძა მშივრები იყრებიან იქ. ახლავე მიხოს ვენაცვალე. აჰა, კიდე ჯო რაღაცანაირად რა მელაპარაკება ეს კაცი და. მიდი, ჰა, დროულათა ბიჭო. თაში სანამ ვერ მაკვანისებ, რომ ვეღარ ხედავს თვალები. რა იყო ხალო? ჩხუბი და წმება კიდე და არის საიდან დაიწყო. ჩამოვწვევ მაგერა ფეხებსა და მითხარი უნდა გამოვგავო აწიეო და დაიწყე მაქედან და მიაბი მერე რაც გინდა. ძალიანაც კარგად ვიცი საიდანაც დავიწყო. ჩვენ ტუალეტსა ბიჭო ხო არ დაადგი საშუალი, ეხლა თითილო კანთის გადაწვი არა? ადექი ეხლა მიპასუხე უცება რა უნდა ვქნათ ა? რა უნდა ვქნათ და კაი ამინდები გამოვიდა, ეგერა ჩავიდეთ მაღი ბოლოზე, კაი ბუჩქებია. რა იყო რა, მაუგლი ხარ? მაშინ რაღაცო აგერა პადვალში ჩავალ, ორი ჩალი გარშო კი რო გვაქვს ყურიანები, ერთი შენა ერთი მე. ბიჭო, უტუალეტო ზალიკოს აქვს ტუალეტი და ჩვენ რა დავაშავეთ გამაგებინე, ჰა? ეგ დირკა ხო დარჩა რა? ადექი და დაადგი ზემოდან და ბუჩქა რა გახდა გამაგებინე? შენ ადვილი გონია კაცო მაგი გაკეთება, მაგასა მასალა უნდა, მერე შეღებვა უნდა. ვახ კაცო, ერთი ძველი მანქანა მაინც ამყავდეს რა, ამოუჭრიდი ასე გადაადგამდი ზეიდანა და შედი გაახალასტოვე დაჯექ ჟირითა ქენი რაც გინდა რა. ნუ იძახი კაცო სისულელეებსა, ჩადგე ერთი მამაპაპური ჩეჩმა, მოიძიე მასალა, ეგ ვარდუა დაიხმარე კაცო და ვიმე. ო, დავიხმარე. ისე მართლა კაცო სად წავიდა ვარდუა რო არა ჩანს. ალბათ ტუალეტი მოუნდა და გურჯაანში, მე რა ვიცი. ვაიმე მაგანა თუ ძალიან მოკლამ შენ და იცოდე რა. შენ ახლა ვერ ახარ, ჩამოყალიბდი ანა ვარდუას გულის ვიფლად თუ ტუალეტი მთვინა. გამიბა ეხლა ამან აქა დიალოგი. ადექი დროზე მოძებნე მასალა და ააშენე. მე თუ გავგიჟდი ხო იცი მოკლამ იცოდე. ო, გიჟი ხარ ისე არ გაგიჭირდება ეგა. კანო, ისა რა ქვია, კაი ეჭვსანდალი გამიმზადე ჯერა და მერე წავალ რა. ეჭვსანდალი კი არა ეხლა, აი თრიე დროზე დაგე. კაი, გიჟია სუფთა ესა კაცო რა. დროზე მეთქი. ხო, კაი წავედი. დედა, როგორ გაღკოხტავებულ ხარ და გაქუჩქუჩებულ ხარ, ხო? მა ისე გამუმრული და გამამწვარი ხო არ დავრჩებოდი. არა, მაინც როგორ გამიმეტეთ დასაწვავად? ვინ გაგიმეტა, გო? რამდენი ღრის გასული იყავი ტუალეტში და ვინ იცოდა რომ ისევ იქ იქნებოდი? მერე? სად ვიყავი? არ უნდა გეფიქრათ. რო არ შემოვბრუნდი შიგნით არა? აი ყველაფერი შენი მოფიქრებულია ეგა. ვიმე, მე მარტო სიკეთის გაკეთება მინდოდა მოგელაით მეტი არაფერი, ხო? ხო ხედავ შვილო, რომ სიკეთის კეთება არ გამოგდის და უნდა შეეშვა. სიკეთის კეთება რო კარგი იყოს, შენ დამასწრებდი, ა? ეხლა აღარცა ტუალეტი გაქვს, აღარცა დედა გყავს. თუმცა დედა გყავს, მაგრამ შაშინებული. არ დავინახო ეგ აქა მოსული. რაც იძახი, ო? მიხო სახლია და მიხო რანაირად არ უნდა დაინახო, აბა. ჯერ ერთი მოგელასა ვგულისხმობ. თუმცა მიხოსაც თუ არ დავინახავ, არც მაგაზე ვიტყვი უარსა, ხო? მაგისი მოთრეულია ეგა. ის კოლა კიდე აბუეტი. არა, ფეხებს შუა რო შამიდგა ის კალისტრა არა, ნამდვილათა ეგა მოწყობილი იყო ყველაფერი. ვაიმე, კარგი დედა, არ გცხვენია. რა იყო მოწყობილი, ალო? მაშ რა იყო შვილო ესა? აი ჯორდანო ბრუნოსავით რომ გამამწვით, ა? შენ კიდე ამბობ რომ სიკეთე აკეთეო და ორმაგად დაგიბრუნდებაო. რა ვიცი აბა, როგორ სიკეთესაც აკეთებ, ხო? ისეთი გიბრუნდება შენა. არ დავინახო აქა ეგ მოგელა ჭრელთვალება გველი ეგ თარსი ეგა. თარსი კი არ არის, ალო, შეყვარებული არის. თარსი შეყვარებული. ეხლა მე მოგელაი ადვოკატად ნამდვილად ვერ გამოვდგები, მაგრამ მიხოი თავი დაანებე იცოდე. მიხომ არაფერი არ იცოდა, ჩვენ რას ავგეკმავდით? ისე გაბრაზებული ვიყავი და შემომელანძღა ეგეცა. მაგრამ ადრე თუ მაინც ხო უნდა გემელანძღნა და მოვიშორე ბარემ. ხო. გახქი აბა და ჩაის ხო დაელევ. უიმე ცხელი არაფერი მიხსენო შვილო, ფობია მაქვს. დედა ბიჭო, რა კაი რაღაცა გამომდიოდა ისი, ა? წარმოიდგინე ახლა შენო ცეცხლოვანი გულის ფონზე ხო მე ზიას ცალ მოყრილი რომ ვეტყოდი, მიყვარხარ თქო და ხელს ვთხოვდი. ოხ კოლა შენ რა გითხარი შენ უტვინო შენ სულ დამაქცია და დამაქცია მაგაცო. კიდე პრობლემები მინდოდა მე? ეს უტვინო კოლა, უტვინო. მაგრამ მაინც დედას გიტირებ შენ მე უფრო მზია. შენ თუ მე სტატუსი არ შეგიცვალო და ფქრიანი მზია თუ არ ვაძახებინო სოფელს, არ გინახე შენ ჩემი საქციელი. მე არ ვიყო მოგელი მანია მაშინ. ო, სწოროა. მოვიდა ინკვიზიტორი. რა ინკვიზიტორიო ბიჭო? შენ მაინც ვერ მივხვდები მაგას მე რას გეუბნები. რა იყო ჯერ კიდე მოხვედი ხო? ეტყობა ახალი უბედურება მოხდა კიდე რამე სოფელში. ჯერ არა, მაგრამ მოხდება. რა მოხდება? ნანულა ტუალეტ თუ არა აშენებ მოკლამო. ნანულასო შენი მოკლა უნოდეს კოლა ხო? აქამდე მოკლავდა შენი ის, მაგრამ ჭირდები შენ ნანულის, ჭირდები. რა მნიშვნელობა აქვს რა, მიხო მომკლავს, მაგის დასაშენებელი მაქვს. რაკენი იცი? მეორეს მიაწექი. ხო. მიხოსია საქმე თუ არა ის შენი ტუალეტი ვარდმა ააფეთქა და იმას გააკეთებინე, აბა? ეგრე ძმაო, შენ ააფეთქე ჩემი ტუალეტი, მაშინ შენ უნდა გააკეთო. მე რა ავაფეთქე კაცო? შენ ცეცხლის გული ვერ დაანთე ნორმალურად და მე მაბრალებ მაგას? ჩემი ბრალია ეგა? რა მნიშვნელობა აქვს კაცო, წამო და ამაშენებინე. მე რა გაშენებინებ მე? მე სიყვარულის ბუდე ვერ ავაშენებ და ის შენს ტუალეტს ამაშენებ, ა? მომისმინე კაცო, ხელი წამიკარი მეთქი, კი არ ამაშენებინო სიყვარული ბუდესა მე აგაშენებინებ შენ ხო. შენ ამაშენებინე უკვე მე მაგრად. დიდი პატივი მეცი. აი აქამდე ვარ შენი პატივისცემით, აქამდე. კარგი ხო, აღარ გვინდა ეს ცეცხლი და უბედურება კაცო, ისედაც ცეცხლი გინთია გულში. როგორი პოეტური ვარ. გადასანევი ჯერ რამე მოიფიქრე კაი და მერე მოგეხმარები. ბიჭო. რა გინდა? კაი ხო მოვიფიქრებ. მანამდე შენ აი ის მითხარი, მაინდა-მაინც აი ხა მამინდება ხოლმე ტუალეტები რო აღარ არის. ბიჭო, ლეკვიხი რო იდგა შენი მაღაზიის გვერდზე კიდე დგას. დიდი ფოთლები რო ქონდა? ო, ეგ ფოთლები ისუსებაა. გააჩინა სად? სახეზე. არ ისუსება. კაი, მაშინ წავალ და მოვალ. სულელია ეგ მგონი. ტერორისტული აქტი. ესე იგი აფეთქება, ცეცხლის წაკიდება, განხორციელებული პირის ან დანაშაულებრივი ჯგუფის მიერ.. დამამძიმებელ გარემოებებში. ისჯება 20 წლით ან უვადო პატიმრობით, მკაცრი რეჟიმის კოლონიაში სასჯელის მოხდით. აი ეხლავე დაურეკავ გოგიტასა. რატო უნდა დაურეკო, დედა? უიმე მომენატრა, უნდა დაურეკო, რომ აი ემხელა ქალსა ტერაქტს რომ იწყობდნენ. რა ტერაქტს იწყობდნენ? ვინ გიწყობდა? კაცო, მობელა სუნდოდა ხელის თხოვნა მზიას. მერე? რა მერე? მერე მზიამ უთხრა რომ ისაო გამოწვიცო და ცოლად გამოყვებიო. არა, ეგ არ უთქვია, მომეცი ახლა. მომეცი ხო რო გეუბნები. მომეცი მეცი რო ახლა კაცო, ნუ დაიწყებ ხოლმე. ეხლა გამალებე რა ხდება ქალო აქ? რა შენ რა არ იცი პარასკევობით რომ ვჭიდაობთ ხოლმე მე და მან რომ ხედი გავუშლი რა მოდი ნებულო მე მეხარე. თორე დაჭერა უნდა ქალო ამას სკოლასი და მოგელასი. გავუშვი ხელი არა გამუდოდეს მე რა დაიჭირა. გავუშვი გაიჭირა ქალო კოლასიცა. რა მოდი მომეხმარე მე. დედა გავუშვი თორემ ვაიმე ხელი გამიშვი თორემ იცოდე დავაჭერინებ თქვენს თავსათა ძალადობაზე. კაი ქალო არ დამღობო კოლა რო დააჭერინო ვიღაც აგიშენებს ტუალეტს. ვაიმე გოგიც შვილო ხო ძალადობას ახორციელებენ ჩემზე და სასწრაფოდ მოდი აქა გაიგე შენა. სულ გაგიჟდი შენა დედა. ხო არც თქვენ დაგადგებათ კარგი დღე. თქვენც გიჩივლებთ ძალადობაზე და ვაიმე აფსუს გოგია ჰა? როგორ აკლია შენი ხელი? სულ მთლად გაბოროტა და გოგიასო შენა თავი დაალებე ქალო გაიგე შენა. თორე იცი გამიშვი გამიშვი გეუბნები ხო? გაიგე ქალო სულ მთლად გაგიჟებულა ეგ ქალი. ვა ბაჭიკი მიცოდა. მაშინ კარტოფილი გაუთხალე. კოლა შემეშვი. დედა პლანეტ რო გადაუფრინო და თანა გარმონი დაუკრა. სად გადაუფრინო ბიჭო დამანებე თავი რომ გეუბნები. ის საკურავი შეუღებე საპიროს პრატა. ვაიმე რა ყოფილა. ციღვები მოუშინაურე ბიჭო. შემეშვი კოლა გეუბნები მე შენ. გაჩუბა ასწავლე. კოლა გაჩუნდი ეხა გეუბნები მე შენ. გაიგო ხმა მაღლა ვფიქრობდი. დედა ეს მისგან დავეყარი ა? მერთო ორ-ორი თირკმელი და ერთი ტვინი რომ გაიმეტი ადამიანისთვის. ამას რატომ მიეცი სამი თირკმელი და არც ერთი ტვინი ა? ანუ თუ მიეცი კიდე, თუ მიეცი ჩემთვის რატომ მიეცი, მანდა მაინც შენთან რატომ გამოუშვი, ა? შენ ახლა შეურაცხყოფას ნუ გადმოდიხარ, გაიგე შენა. კოლა, შენ გაჩუმდი ახლა თორემ წამოვა ეს ბუღალტრის ჩოთკი თავში, დამასწარი ახლა დროზე აქედან. არ გინდა გენიალური იდეები და იყავი, ეგრე დაუწერე წერილი და იყავი, ხო? წადი მაგ ნიკოლა აქედან რა გეუბნები? დავნებე თავი. შემეშვი! მარა რა თქვა ბიჭო? წერილიო? ეს წერილი რაღაცა კაი ვარიანტია მე მგონი, ა? მაგრამ ჩემი სახელით ხო არ მივწერ ახლა წერილს მე მზიას? რას ვიზავ, იცი? წერილს დავუწერ მზიას. მაგრამ ჩემი სახელით კი არ დავუწერ კაცო, ის რო ყავს იქ ქმარი რო ყავს გიჟი დათუა ხო, იმის სახელით რომ დავუწერო, ა? წერილი. და ასე მივაწერო. არა კი არის ეს საშინელება და საზიზრობა, მაგრამ მეტი რა ვქნა კაცო. აღარ დამიტოვა სხვა გზა იმან მზია. ვაიმე. ვაიმე, თუ ყველანი არ ჩაქსვით, ქალი არ მიყო. რას მიყურებთ რასა? თქვენც მიგაყოლებთ ზედა ძალადობისთვის. ისა მე მგონი მართლა დაჭერას გვიპირებს ქალო. მე რა ხდება? რა გაქო კაცო? ეს კიდე სხვა აგვიანებს ყოველთვისა და მაინც და მაინც ეხლა მოიდა მყისიერად. უი მე სკამიც გასტყდა აქა კაცო. მამისმინე, როგორც კი დამირეკე მაშინვე გამოვარდი კაცო. იგე გაბრიელას ბიჭი რო არის, რა ქვია იმასა, ზაურა, კიტრები მოუპანია აგე იქა. მივდევდი იმას და რო დამირეკე აქ მოვედი, რა ხდება გამისკდა. რა ხდება და ამაფეთქეს შვილო. რას ამბობ ეთერა ამბობ კაცო? დღეს იმდენი ზარი შამომივიდა რომ მეც ამაფეთქეს ო. რას ამბობ აბუეტო? მე მართლა ამაფეთქეს კი არა, ტუალეტში კი ნახავ გამამწვეს. რას ამბობ ეთერა ბაბო? აღარა გვაქვს ტუალეტი? რა გვეშველება ეხლა მაროდეით, ჰა? უიმე, ესა ტუალეტზე უფრო დარბობს. უიმე, შვილო, მკლავდნენ მეთქი, მკლავდნენ, გაიგე შენა. ო, ვერ არის ეგა კაი ამბავი ეთერა ბაბო. აბა თქვი, ვინ წაუკიდა, რად წაუკიდეს, რათ აღწვავდნენ? მოგელამ და კოლამა. ი. რას ამბობს კაცო? გოგიტა, მამისმინე გენაცვალე, მზიასთვის უნდოდათ რომ გულის ცეცხლი დეენთოთ, გაიგე და შემთხვევით დაუნთეს ჩეჩმაი. აი ეგ იყო. კოლა არაფერ შუაშია. აბა იმან. მართლად რა იცოდა რომ იმ კანისტრასა ცეცხლი მეეკიდებოდა? მარიცა კაცო, რა კანისტრასა? ვაიმე, ჩეჩმის კართა რო დარჩა. აბა გულიო? ვაიმე გულიც იქვე არ იყო? რა გული, რა კანისტრა, ვერაფერი ვერ გავიგე კაცო, მაინდა ამიხსენით რა ნორმალურად. შვილო, აი ახლა წარმოიდგინე რომ შენა ხარ ჩეჩმა. აი მე კიდე ვარ ცეცხლი. მიხვდი? ხო, გავიგე, ეხლა გავიგე, ხო. ხო, ისინი დასაჭერები არიან ტერაქტისთვისა. აი ესენი კიდე ჩემზე ძალადობისთვინა. დამშვიდი შენა ეთერა ბაბო. ეხლა გავიგე. აი ეგეთი სიტუაცია პრაქტიკაში არა მქონია მე, ხო. ეთერა ბაბოს რო უსმენ, ნაღდად ტერაქტია ეგა. და თქვენ რო გისმენთ კიდე ეთერა ბაბო გიჟად გამოყავთ, ხო? იმედია პირველ ვერსიაზე შეჩერდები, თორემ იცოდე, დაურეკავ შენ უფროსსა და ავახეინებ პაგონებსა. დამშვიდი რა ეთერა ბაბო, ხო უნდა დავსახო გეგმა რა, მოვიფიქრებ, ხო? გოგი, შვილო, მშიერი იქნები ეხლა შენა, ვიცი. წამოდი აბა იქით, წამოდი შეჭამე და თან კიდე იფიქრე იქა, გენაცვალე. შავ ჭამა რო დეი, ხო იცი როგორ მიყვარს შენი გაკეთებულები. ფიქრშიც მეხმარება. რა, რა, მე გეხმარ. ჭამაო, კაცო. რისი ჭამაო, როცა დამნაშავეები გარეთ დაბოკინობენ? მაიცა რა, ეთერა ბაბო რა. დედაც ვატირე ყველაფერი ჩემი გასაკეთებელი როგორ არის რა. ვა. არა ვგადრულობ თორემ დედას მო. პრინციპში ეხლა უნდა ავაშენო. ბიჭო. ვინმე მცოდნე მაინც გამაიაროს მაგი დედა ვატირე ჰა. კარებს აქედან დაუყენებ წინიდანა. თუ გვერდიდანა ჰა. თეთრად შევღებამ, კარგად გავაზიპინებ. ანა ზევიდან დავაყენებ კარებს, ჩემ ფეხებს შევა ვინმე შიგნით. ო. არა ბიჭო, ჯერა ესა მაგ გასათრევი მაგი დედა ვატირე. ნეტა არავინ მოვა ჰა. ბიჭო, მოდი აქ მომეხმარე გამგაკეთებინე ტუალეტი. მეტი საქმე არა მაქვს რა. მე, აი, დაგჭირდება შენ რა შესვლა, თუ შეგიშვა განახამ. მაიცა რა, თავი დამანებე, იცი რამოდენა საქმე და საფიქრალი მაქვს ჰა? აბა ამას უყურე, მაშინ ის მაინც მასწავლე ვინ იცის აშენება. აგე მეკუბოა ჯემალამ. ჩემი კაცო. კუბოს ფიცრებით ავაშენო კაცო ტუალეტი. შენ შედი მაგაში თუ გინდა, თუ მაგარი ხარ. ბიჭო, მე ეგეთი პრიმიტიულ რაღაცეებზე ვერ მოვცდები. მე სირთულეები მიზიდამს, გაიგე? გინდა გაგირთულო ცხოვრება ეხლა? კოლა, გეუბნები წესიერად და იცი რამოდენა საქმე და საფიქრალი მაქვს მეთქი. საქმე მაქვს ბიჭო. დაგჭირდება შენ აი ისა და მოხვალ ჩემთანა. რა დამჭირდება აბა? რა და ისა რა ქვია იმას, მე რა ჩემი ფეხები ვიცი. მოიცა ტელეფონი მირეკავს ბიჭო. ხო, ალო. ხო, მოგელ. საქმე გაქვს? სერიოზულია თუ? ო, ბიჭო, ეგრე არ მამაცდინო ეხლა რა. შენ თუ მაგ ვანიკებში არ ჩაგდე, რო წინდებივით აგენახამ რა. მშვენიერ რომ ზია. ბოდიში რომ წერილის გამოგზავნა დამიგვიანდა, მაგრამ შენ ისეთი კარგი ქალი ხარ, ვიცი, გამიგებ და არ მიწენ. შენთან ბედნიერი წლები მაქვს გატარებული, მაგრამ ეხლა უკვე რა მივა, აბა, ეხლა უკვე. ხო, ეხლა უკვე სხვა დროა მზია. უნდა გამიგო. მე უკვე სხვა ცოლი არა, ასე არ დაუწერდა ეს. არ იქნება ის ასე თავაზიანი კაცი, იმიტომ ქვია მაგას გიჟი თუ არა უხეში იქნება. ხო და მოდი რას უზავ იცი? მე ვიცი მაგას როგორც დაუწერ. გამარჯობა ქალო. ასე დავიწყებ, ხო, გამარჯობა ქალო. ხო, მერე მოკლედ ვეტყვი. მე სხვა ცოლი მოვიყვანე. ხო და შენ გათხოვდი თუ გინდა. ასე იყოს, ხო? ორი სიტყვით ჯობია. არ ჩავდებ ამაში. ამაში ჩავდებ. ო, გენო, მოხვედი? რაო აბა, რაშია საქმე? ხო, არავინ დაგინახა რომ შემოხვედი შამოში. მე რავი, არა მგონია და. არა ხო? გენო, რა მინდა იცი გითხრა? მოდი. მოდი, ჩემთან მოდი. ბიჭო, რა მინდა იცი, მოწიე ყური მოწიე. საიდუმლო ზადანიაზე მინდა გაგიშვა. უხო ჩვენში დარჩეს იცოდე, არ გამთქვა. კარგი. გამიგე? დაჯექ. რა მინდა იცი გითხრა? რა გაიწელე ტრუსიკის რეზინასავითა? კახელები პირდაპირ ხალხი ვართ, გამოუშვება რა გინდა? ბუჩქა რომ გენოს ვერ ნაცვალე, გეტყვი აპარატობ და გიბარე. რა მინდა იცი? მიდი შენ ახლა უფრო ზიასთან, ხო და ეს კონვერტი მიეცი. გამიგე ხო და რა უთხარი იცი ბელორუსიიდან იყო თქო ვიღაცა კაცი ჩამოსული თქო ხო და გეძებდა თქო ხო და წერილის მოცემა უნდა თქო და მე გამოვართვი ეს წერილი თქო გამიგე და მე მოგიტანე შენ ეს წერილი თქო. ოღონდ მე თუ გაგატანი ის არ უთხრა კაცო. მაიცა. რო არ მოგვცი არავის არაფერი? ბიჭო აბა ეს რა არის? კონვერტი არ არის? მერე შენ ბელარუსიიდან აღარ ჩამოსული? ბელარუსიაში მე იცი რამდენჯერ ვარ ნამყოფი, ბევრჯერ ვარ ნამყოფი. მაგრამ ახლა აგერე შამოში ხო ვხედავ? ხო? გენო, მიდი გენო რა. ეს ყველაფერი კი გავიგე, მაგრამ რა ვერ გავიგე იცი? რა ვერ გავიგე? ექედან არა, მე რა. შენ? ხო. შენ ჩემო გენო, აგე რა, 100 ლარი ჯიმაა ამაში. ოღონდ არ გამთქვა იცოდე. რას მეუბნები? 100 ლარად იმდენ მაგას ვიკადრებ, ჰა? აბა რამდენი გინდა კაცო? რა ერთი 105 ლარი მინდა. დედა, დამაქცია სულ ამან, დამაქცია. ჰა, შენ 5 ლარიც. ოღონდ გეხვეწები არ გამთქვა მე რო გატრიო მაგ წერილს. მე თუ საქმეს ხელი მოვკიდი არა, ბოლომდე მივიყვან, არ ინერვიულო. შენ გენაცვალე გენო მე შენ. ალალი და უსაყვენი 105 ლარი. გადაკეც. ეხ, მოგელი. არ აკეთებ კაი საქმეს კი ვიცი, მაგრამ მეტი გზა არ დამიტოვა ამ ზიამ და რა გავაკეთო? კაცო, ყველას გამოუნდა დაბრალო, ეგ რაღაცა. მაგასა რომ საქმე და ცეცხლი მეეკიდებოდა. ბაქსა მოკიდებდა ხელს ხალხს და გვერდზე გამოვიდებდა კაცო. მაგასა რომ სწონოდა რომ ცეცხლი მეეკიდებოდა იმ ჩეჩბას არა. ადგებოდა და გაწევდა იმ სისტემას. განჭუხდით ეხლა კაცო, უყურე ამათა. ბიჭო! მამისმინეთ ეხლა. ბიჭო! ბიჭო! დროზე ჰა? მამისმინე ეთერა ბაბო, თუ აი ამ ხალხის დაჭერა გინდა შენა. ეხლა წადი, მიბრძანდი განყოფილებაში და დაიწერე განცხადება. მე ვერ დავიჭერ ამ ხალხს, ვეღარ გავიმეტებ, კაცო. აქამდეც ხო მივქარამდი, ეხლა ვეღარ გავიმეტებ. შამჭამეს ესენი ვინ არიან, კაცო? თქვენ აქ დიოთ თუ ჩემ ორსულ ცოლს მივხედო. ბიჭო! დაიჭირე შვილო ეს ხალხი და პრემია გექნება. რა თმინდა პრემია? პრემია არა ისა. სულ წამოვალ მაგ სამსახურიდან. უიმე ქალო. აი ეგ თქვენი სიძე იგრია უნიათო თორე რა კაი გული ქონია. მამეწონა. რა დღეში ჩააგდე ბიჭი? ეჭამა ნორმალურად დედა. ეჭამა მერე ვინ დაუშალა? წავედი მე. თუმცა სად წავედი? ნანულ, როდემდე უნდა ვიყოთ ეგრე უტუალეტოთ, ჰა? ვიმე რა ქალო დილიდან კი დავაბარე და რა ვიცი არ შამიმოწმებია გააკეთა თუ არა. კოლას იმედზე უნდა ვიყო ეხლა მე, ჰა? გაჭირვებული ვარ. მე უკვე ამ დღეს იდეს, ჰა? ულუსიდან რომ მე შავი ჩამომიარა გვერდზე მღვილით. სად დადიხარ ბიჭო მთელი დღე? დაიწყე რაც დაგავალე. დავიწყე კი არა, დავამთავრე უკვე. მარო, მაგრატენი ხო გაქვს შენა? როგორ არა? რა დროს ფრჩხილების დაჭრაა ბიჭო? ფრჩხილების დაჭრა კი არა, თმებისა. ეს რა დეი, შენ გაგიხარდება ყველაზე ძალიან, წამო. წამო იქ მაგრატენი მიდი. ყადეკით. მოდით აქეთ, აბა! აბა როგორია ნახეთ? ჩამიფასეთ, აბა? აბა, რა არის ესა ბიჭო? რესტორანი რა უნდა იყოს უბონია? უიმე მე მანდ არ შევალ. მარო, შენც ვერ შეეტევი მე მგონი. არა, იცი რა დეი, არა, ეგ გარედან არ ჩანს ეგ თორე შინიდან იცი რა მაგარია. აი ეგ მიდი მარო მიეცი მაგრატენი, გახსნი რა გამომიცხადებია სეზონი. რისი სეზონიო? უი, სეზონი ვთქვი, უბონია. მოდი გადაჭერე იცი რა დეი, რაღაც უყურებ ეხლა, მიდი. ესა შენი ფოტოა ბიჭო. ო, ბალობისა. აბა მიმიშვი. მიდი აბა. აბა როგორია? წაში! ო, წაში, წაში. უიმე. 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 რა არის ესა ბიჭო? რითია აშენე ჩეჩმა? აჰა, ნანულ მაკრატელი. და ეხლა შენ იცი როგორ მისჭრი და მოსჭრი და ვინც უნდა მისჭრა. დავედი მე. მოდი აქ მეთქი. მოდი აქ. აი მე მოკლავს ხო? აბა მე მოგელამი და ეხლა ბიჭო. მაგრამ კიდე მე კი ვიცი რაც კიდე მაგრამ ჩემმა დათუამ რა წერილი მომწერა შეხედე. მიხო და მარო. ოც რაღაცა ჩიჩმარს ააშენებ? შენ ბიჭო სულ გაუბერე, ჰა? რაქენი ბიჭო მიეცი მზიას ხელიდან ხელში წერილი. მერე არა ეგრე დასვი და პირდაპირ ცრემლებში ბანაობდა. ვაიმე მერე რა მერე რა ბანაობას ხო არ დავესწრებოდი და გამოვედი. არაფერ შუაში ნუ არ არის. ერთ პატარა ცალკე და ხაზი. აი ახლა მამის მერაც უყვება კაცო. ამივსეთ ძმებო მთვარის ყანწი ღვინის ლალე.